მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტაროს სქემის მიხედვით. Და დავსვათ 6 შეკითხვას. Ახლო მომავალი და თქვენი ბედი. 6 შეკითხვა იქნება: როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება უახლოეს პერიოდში? Პირველი. Თან გავშალოთ. დავალაგეთ თან კარტებს. Când toate argat, argat, au ce hal, dascas. Პირველი შეკითხვა: როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება უახლოეს პერიოდში? Rami martulebit. Ho, rami martulebit rogor. Pirveli, meore, radapkolebebi geknebat gzasze. Mesame, rogor shezlept am problemebis dadzlevas. Meotche, rogor sheitslebat tkveni damokidebuleba, tkven sirguli mqopi adamianebis mimart. Mexute. Da, მეექვსე, როგორ შეგიძლიათ შეცვალოთ თქვენი მომავალი უკეთესობისკენ? Რა ერთი წამით? Ერთი გამომჩერთი, როგორ გრძნობთ? აი, ეს მეექვსე და მეხუთე, როგორ იგრძნობთ თავს ახლო მომავალში, გარკვეული პერიოდის მერე? Აი, ეს მეხუთე გამომრჩა. Მეხუთე, მეხუთე. Ესე იგი, პირველი, როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება? Პირველი, როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება უახლოეს პერიოდში? Ეს არის პირველი. Მეორე, რა დაბრკოლებები გექნებათ გზაზე? Ესეც მეორე. Მესამე, როგორ შეძლებთ ამ პრობლემების დაძლევას? Აი, აქ მესამე. მეოთხე, როგორ შეიცვლება თქვენი დამოკიდებულება თქვენ სირგული მყოფი ადამიანების მიმართ? Ესეც მეოთხე. მეხუთე, როგორ იგრძნობთ თავს ახლო მომავალში, გარკვეული პერიოდის მერე? Ეს მეხუთე. Და მეექვსე, როგორ შეგიძლიათ შეცვალოთ თქვენი მომავალი უკეთესობისკენ? Და ეს უკვე ტაროს რჩევა. თქვენს მიმართ, როგორ შეგიძლიათ შეცვალოთ თქვენი მომავალი უკეთესობისკენ? Და ერთი თხოვნა მაქვს. Არ გააseriozulot ეს ინფორმაცია, თუ არ შეგიძლიათ ზემეთი სერიოზულობის გარეშე მოსმენა, მაშინ გთხოვთ რომ სხვა არხზე გადახვიდეთ. Imitor ეს არის საჯარო გაშლა და ნუ მიიღებთ თქვენს თავზე, იმიტომ რომ მე აქ არ ვიცი როგორი ინფორმაცია ამოვა. Ვარ დაძაბული. Შეიძლება თქვენთან მიმართებაში არ იყოს ეს კარგი ინფორმაცია და ამიტომ არ მინდა რომ თქვენ უკმაყოფილო იყოთ, არ მინდა რომ თქვენ დაიძაბოთ, არ მინდა რომ თქვენ განერვიულდეთ. Ამიტომ კიდევ გეუბნებით, ნუ გააseriozulებთ, მიიღეთ როგორც სანახაობა. Show. Აი ასე ვთქვათ. Show, ეს არის სანახაობა, მორჩა. Პირველი, როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება უახლოეს პერიოდში? Დარჩით, მიყურეთ, ისმინეთ. Შეიძლება თქვენთან მიმართებაში რეზონირდეს. Მიიღეთ კარგი და იგნორი გაუკეთეთ ცუდს. Მიხვდით ხომ? Მიიღეთ კარგი ინფორმაცია, ხოლო დააიგნორეთ ცუდი ინფორმაცია. Აი ესე. Როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება უახლოეს პერიოდში? Აბა ვნახოთ. Თქვენი ცხოვრება უახლოეს პერიოდში აი ასეთნაირად შეიცვლება. Თქვენ გახვით, გადიხართ საზეყვარულო ურთიერთობიდან უახლოეს პერიოდში. Თქვენი ნებით. Ну, რაღაც აი ესეთი სიტუაცია ჩანს. Თქვენი ნებით გადიხართ უახლოეს პერიოდში საზეყვარულო სიტუაციიდან. Მეორე, რა დაბრკოლებები გექნებათ გზაზე? Აბა ვნახოთ, რა დაბრკოლებები გექნებათ გზაზე. Ისეთ რა არის, აქ არაფერი დაბრკოლებები არ ჩანს. Მინდა გითხრათ, ყველაფერი აი სამყაროს დახმარებით ხდება, ყველაფერი, იცით, თქვენი ნაბიჯები, თქვენი სურვილები, ეს თვითონ მოდის, თვითონ ეს მოვლენები. Თქვენ თვითონ რაღაცაზე აგეხილებათ თვალები, თქვენ თვითონ დაინახავთ სინამდვილეში ეშმარიტებას. ნახეთ, ეს არის მზე. ყველაზე მაღალი არკანი. Არა, ყველაზე მაღალი არკანიც არის, მაგრამ
ეს არის მეცხრამეტე არკანი, მეცხრამეტე არკანი ზე, რომელიც არის გადასვლა ერთი მღელვარე ადგილიდან მღელვარე მდგომარეობიდან მეორე უფრო წარმატებულ, ასე ვთქვათ, განზომილებაში, წარმატებულ სიტუაციაში. Ანუ დაძლევა ხდება იმ პრობლემების, რა პრობლემებიც გაქვთ თქვენ ეხლა, რა პრობლემებიც გაწუხებთ, რა პრობლემებიც გაშფოთებთ. Ეს არის ეს. Პრობლემები არ იქნება, პრობლემებს ადვილად გადალახავთ. Როგორ შეძლებთ ამ პრობლემების დაძლევას, კიდე გვეკითხება. Როგორ შეძლებთ ამ პრობლემების დაძლევას? Ამ პრობლემების დაძლევას თქვენ შეძლებთ. Არ ვიცი ვინ არის ეს. Კვერთხების დედოფალი ჩანს, კვერთხების დედოფალი, მისტიური ქალბატონი. Აი ამ ქალბატონის დახმარებით შეძლებთ თქვენ აი ამ პრობლემების დაძლევას. Ის ზრუნავს თქვენზე, ის ფიქრობს თქვენზე. Და აი აქ ჩანს ესეთი რაღაცა, ნახეთ. Ეს არის კვერთხების დედოფალი, საკმაოდ ძლიერი ქალბატონი, რომელსაც ახსოვხართ, რომელიც ზრუნავს თქვენზე და კიდევ რა ვიცი რა ვთქვა. Ანუ ეს რა შეკითხვასთან არის დაკავშირებული, როგორ შეძლებთ ამ პრობლემების დაძლევას? Აი ამ ქალბატონის დახმარებით. Აი ამ ქალბატონის დახმარებით შეძლებთ. Ეხლა ნახეთ რა ხდება. Მე ახლა არ ვიცი, თქვენ მამაკაცი ბრძანდებით, ქალბატონი ბრძანდებით, თუ ქალბატონი ბრძანდებით, ხო? ეს ხართ თქვენ. ეს ხართ თქვენ ქალბატონების შემთხვევაში. თქვენ ხართ მისტიური ქალბატონი, რომელიც აი ტელეპატიურად შეგიძლიათ რომ იმოქმედოთ ადამიანზე. თქვენი აზრებით, თქვენი ფიქრებით ძლიერი ქალბატონი ხართ და ეცით როგორი რაღაცა. Თავისი სამყარო აქვს ამ ქალს, იცით? თქვენი სამყარო გაქვთ, რაღაცა მისტიური, რაღაც ტელეპატიური და აი ასეთნაირად დისტანციურად მოქმედებთ. Შეიძლება თქოს თქვენ შეყვარებულზე იქნება, თუ კონკრეტულად ადამიანზე, თუ სიტუაციაზე. Მოკლედ შეგიძლია თქვენ სიტუაციები მართოთ თქვენ ჯგუაზე, თქვენი ნებით. ხოლო რაც შეეხება მამაკაცისთვის, ეს ინფორმაცია ჩანს ასეთნაირად. თქვენ ცხოვრებაში ქალბატონია, რომელიც თქვენ გეფიქრებათ, რომელზედაც გეფიქრებათ, და მაგრამ აი ეს შეკითხვა, იცით რა მაინტერესებს? ეს არის ესეთი შეკითხვა, როგორ შეძლებთ ამ პრობლემების დაძლევას? Როგორ შეძლებთ? აი როგორ შეძლებთ? ამიტომ ამოვიდა ეს მესამეში. Ну ვიტყოდი რომ ამ ქალბატონის დახმარებით შეძლებთ. ვიღაცა კონკრეტული პიროვნება თქვენ ცხოვრებაში, რომლის დახმარებითაც შეძლებთ თქვენ ამ პრობლემის დაძლევას. Ну რა ვიცი, ესე ჩანს. Როგორ შეიძლება თქვენი დამოკიდებულება თქვენს ირგვლივ მყოფი ადამიანების მიმართო? Როგორ შეიცვლება? Როგორ შეიცვლება? ნახეთ აქ რა ჩანს. ესე იგი, ის ადამიანები, რომლებიც თქვენ გეხმარებოდნენ და თქვენ გვერდში იდგნენ, ცოტა არ იყოს ნაწყენები არიან თქვენზე, რომ არასათანადოდ გამოხატეთ მათ მიმართ ყურადღება, მადლიერება. გაიხსენეთ და გაიხსენებთ კიდევაც თქვენ ამ ადამიანებს და ყველას მიმართ შეიცვლებით პოზიტივისკენ, დადებითად, სიკეთისკენ, სიყვარულით შეიცვლებით ამ ადამიანების მიმართ. თვითონ თქვენ თვითონ გახდებით, თქვენი გული აი რაღაცნაირად თითქოს მოითხოვს აი ამ სიყვარულით ავსებას. სიყვარული ეს მარტო ქალის და მამაკაცის სიყვარული კი არ არის, არამედ სიყვარული, მე ვსაუბრობ ღვთიურ სიყვარულზე. აი ეს ღმერთი ხო თვითონ სიყვარულია, ხო? სიყვარული, რომელიც ამოძრავებს მთლიანად ამ მთელ სამყაროს თავის ნებაზე. სიყვარული ეს არის მაღალ ვიბრაცი, მაღალ სიხშირეებიანი ენერგეტიკა, ხო? რომელიც ძალიან ძლიერია რა, ძალიან ძლიერია. Და აი აქ ჩანს, რომ თქვენი გული აი ისე რაღაცნაირად სიყვარულით, სათნოებით, მოთმინებით, მიტევებით და აი ეს გრძნობა ისევ თქვენ თვითონ თქვენთვის იქნება კარგი, იცით, როგორც მკურნალი, როგორც მკურნალი თქვენგან გავა ბოღმა, სიბრაზე, აი ზედმეტობა, ზედმეტი რაც არის, ხო, თქვენს ბუნებაში, თქვენს ხასიათში, აი შურისძიება იქნება, დაუნდობლობა იქნება, თუ აგრესია იქნება, თუ რაც არის, ხო? აი
ბევრ ამაზე დაფიქრდებით უახლოეს პერიოდში, დაფიქრდებით ძალიან ბევრ ამაზე, იმიტომ რომ თქვენ არ ხართ განწირული ადამიანი და აქ ჩანს თქვენი ტრიუმფალური სვლა, რომ თქვენ გამარჯვებული გამოდიხართ აი ამ სიტუაციიდან. მეოთხე. მეხუთე. როგორ იგრძნობთ თავს ახლო მომავალშიო, გარკვეული დროის შემდეგ? ვნახოთ, როგორ იგრძნობთ თავს ახლო მომავალში, გარკვეული პერიოდის მერე. Ai acțiuns, nu răgat să irat golist câine, golist cuieta, câinei dardi, câinei picrebi. Iți da răsăt arișuile ba, nu răgat să irat aiesete gând copit hart. Arunda, nunda, nu răgat aiese. Magram amas rebulob zâlian însetim schiudat, schiudobienat. Îmi dăm amas câin natlat daine hartrom. Situația რომელშიც თქვენ იმყოფებით არ არის მოკლედ პრობლემები მოაქვს თქვენთვის პრობლემები მოაქვს და თქვენგან დიდი ენერგია წაიღო აი ეს ხმლები რომ არის ეს არის ენერგია დიდი ენერგია მიაქვს თქვენგან და მოდით ახლა შევხედოთ მეექვსე როგორ შეგიძლიათ შესვალოთ თქვენი მომავალი უკეთესობისკენ რა კარგი შეკითხვა როგორ შეგიძლიათ თქვენ შეცვალოთ თქვენი მომავალი უკეთესობისკენ? Აი ნახეთ, თქვენს თვალწინ ამოვიღე. თქვენს თვალწინ დაალაგდა ეს არგანები და აი ასეთი დასასრული. Აი მართლაც არც ერთი არგანი არ იქნებოდა აი ამ შეკითხვაზე ისეთი იდეალური, როგორც აი ახლა ეს არის. Ამას შეხედეთ. თქვენი ჰარმონიზირება, თქვენი გაწონა სწორება, თქვენი ბედნიერება ჩანს აქ. Თქვენი მიზნების მიღწევა, მაგრამ ეს არის როგორი მიზნების მიღწევა, იცით, მარტო თქვენ კი არ ზეიმობთ ამას. ზეიმობენ თქვენთან ერთად ადამიანები, ოჯახის წევრები, უახლოესი ადამიანები. აი ეს იქნება რაღაცნაირად ისეთი კმაყოფილება. ისეთ კმაყოფილებას იგრძნობთ თქვენ სამყაროდან, ღმერთისგან, რა ვიცი, ყველაფრისგან და მე მგონი ღმერთსაც იწამებთ, სამყაროსაც იწამებთ და აი ყველაფერს იწამებთ. Და აი ნახეთ, იმიტომ რომ თქვენ ბოლოს მონახავთ თქვენს ადგილს. Და აი ამ ადგილით, რომელსაც თქვენ დაემკვიდრებთ, ხო, იქნებით ძალიან კმაყოფილი. Აი აქ ესეთი სიტუაცია ჩანს. Რა ვიცი ახლა ვიზე ვისაუბრი, არ ვიცი. Თქვენ თვითონ მიხვდებით ახლა, ვისაც მიესადაგება ეს ინფორმაცია. Აქ ჩანს უკვე გაწონასწორებული ადამიანი, დამშვიდებული ადამიანი, ოჯახის სიტუაციაში ადამიანი. ეს არის უკვე დაოჯახება, ბედნიერება, დაწყვილება, ასე ვთქვათ, კონკრეტულ პიროვნებასთან ბედნიერების მიღწევა. Და სამყაროს დახმარებით ხდება ეს ყველაფერი, თქვენ წარმოიდგინეთ. Ну, რაღაცა ესეთი სიტუაცია. Ახლა გინდა ჩათვალეთ ზღაპრად, გინდა ნუ ჩათვლით ზღაპრად. Ну, ეს ინფორმაცია ამოვიდა. ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცაზე არა. Მე თავიდან ვეკითხარით, რომ არ გაასერიოზულოთ, მიიღეთ როგორც შოუ, მიიღეთ როგორც საჯარო გაშლა, ერთი რიგითი გაშლა. თქვენთვის, თქვენ ხართ ძალიან ბევრნი. Ესეთი ინფორმაცია ამოვიდა, ვიღაცაზე რეზონირდებოდა, ვიღაცაზე არა, ვიღაცისთვის აბსურდია, ვიღაცისთვის ძალიან ახლობელი. Მოკლედ მიიღეთ ის, რისი მიღებაც გინდათ, ხოლო რისი მიღებაც არ გინდათ, ის გაუშვით და დააიგნორეთ. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, ჩემოგარგებო. დალაიქეთ ვიდეო ქვემოთ, დააწკაპეთ თქვენი თითოეული ლაიქი, ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, ტაროსთვის, თქვენთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Და ჩემთვის როგორც სამოტივაციო, რომ ყოველ დღე აი ესეთნაირად გავშალო ხოლმე თქვენთვის საჯაროდ და სხვადასხვა თემებზე, სხვადასხვა სქემებით. Ხო, რუსულ საიტებზე ძალიან კარგი სქემები ვნახე და უკვე მეორე ვიდეო ჩავწერე, აი ამ სწორედ რუსული საიტიდან ამოვიღე აი ეს სქემაც და მის მიხედვით გაგიშალეთ ტარო. Მოკლედ აი ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, დიდი მადლობა რომ მიყურეთ. Ვიეს მოგესურვებათ პერსონალურად აროს გაშლა. შეგიძლიათ შემომეხმიანოთ, დამირეკოთ 599577433. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, ავიცი, არის აპლიკაციები, რომელიმე აპლიკაცია გექნებათ და იქიდან დამირეკეთ, დამეკონტაქტეთ, აი იქვე მოხდება ონლაინში ჩართვა და ვიდეოზე არის საშუალებით
daros gashlat kventvis. Tven dasvat ushualot shegitvas darostan da am shegitvebit iknebit am shegitvebze miigebt ushualot pasukhebs informatsias. Am informatsiit iknebit gavtkhilebuli anu sheiaragebuli. Minagisurot jamrteloba, bedniereba, kargat opna, da ghtis shetsevna, da ghtis parveloba konotet. Momoval shekhvedravde.